მინდა კიდევ ერთხელ თითოეულ უწყებათა შორის საგანგებო საბჭოს წევრს ვთხოვო და საბჭოს ხელმძღვანელობას დავავალო, რომ შეიქმნა სპეციალური მექანიზმი, რომელიც უზრუნველყოფს მოქალაქეების ყოველდღიურ ინფორმირებულობას იმისთვის, რომ არ იყოს არანაირი კითხვის ნიშნები დარჩენილი პასუხების გარეშე, ით უმეტეს მაშინ, როდესაც საქართველოს მთავრობა სრულად აკონტროლებს პროცესს და ჩვენ საკმაოდ ეფექტურად ვუმკლავდებით ამ გლობალურ გამოწვევას.